სოციალური პროგრამის ფარგლებში გორის მუნიციპალიტეტის მერია სოციალურად დაუცველი სტუდენტების სწავლის ღირებულებას 500 ლარით დააფინანსებს. პროგრამით სარგებლობა სახელმწიფო გრანტის არ მქონე სტუდენტებს 50%-იანი და 70%-იანი გრანტის მქონე პირებს შეუძლიათ. გარდა ამისა, სტუდენტი უნდა იყოს რეგისტრირებული გორის მუნიციპალიტეტში და მისი სარეიტინგო ქულა უნდა მერყეობდეს 0-დან 120 000-ის ჩათვლით. დაფინანსების მისაღებად სტუდენტებმა მერიაში უნდა წარადგინოს შესაბამისი დოკუმენტაცია. სოციალური პროგრამის ფარგლებში გორის მუნიციპალიტეტის მერიას აქვს პროგრამა სტუდენტების დახმარების შესახებ. ანუ გორის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ სტუდენტებს მერია ეხმარება 500 ლარის ოდენობით, ხო, მათ შორის თუ არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტი, მკვეთრად ან მნიშვნელოვნად გამოხატული, მათ აქვთ კიდევ ამ 500 ლართან დამატებით ერთჯერადი გადასახდელი. მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტებისთვის 5000 ლარი, მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტებისთვის 3000 ლარის ოდენობით.